ლეიბორისტული პარტიის წევრმა კახაძაგანი ამ დღეს გამართულ პრესკონფერენციაზე ავღანეთში სამშვიდობო მისიის შესრულების დროს დაღუპული ჯარისკაცის გივი ფანცულაიას შესახებ ისაუბრა. ლეიბორისტები მოუწოდებენ ხელისუფლებას გამოიყვანონ ქართველი სამხედროები ავღანეთიდან. შეგახსენებთ, ჯარისკაცი ფანცულაია 6 იანვარს თალიბების თავდასხმის დროს მძიმე დაიჭრა, 26 ივლისს კი გორის ჰოსპიტალში გარდაიცვალა. ამერიკის ავღანურ ომში ქართული ბიჭების ჩახოცვა გრძელდება. როგორც ცნობილია, ლეიბორისტული პარტიის მიერ შეტანილი სარეფერენდუმო საკითხი ავღანეთიდან ჩვენი ჯარის გამოყვანის შესახებ CSK-ში ივანიშვილ სააკაშვილის უმრავლესობამ ჩააგდო. დაიამრიგად ჯარისკაცი ფანცულაიას შეეწირა კრიმინალური პრეზიდენტის და კრიმინალ ოლიგარქის ნატოურ ვნებებს. ჩვენ კიდევ ერთხელ მოუწოდებთ სააკაშვილ ივანიშვილის კრიმინალურ ხროვას. ნუ გააგრძელებენ ბანაობას ქართველთა სისხლში და მოვითხოვთ დაუყოვნებლივ გამოყვანილ იქნას ქართველი ჯარისკაცები ამ სასაკლაოდან.